თქმა უნდა, მე ჩემი მოქალოქებრივი ვალდებულება უნდა მოვიხადა, მე მოვიხადე ეს ვალდებულება და ხმა მიეც საქართველოსთვის. საქართველოსთვის, იმიტომ რომ ჩვენმა ამომრჩეველმა, რომელსაც მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო, რომელმაც პირველ ტურშიც და მეორე ტურშიც მოგხსენებათ პარტია საქართველოსთვის დღეს 11 მაჟორიტარს აქვს, ასე ვთქვათ, საარჩევნო დღე და ერთ მერობის კანდიდატს და დღესაც მინდა თითოეულ საქართველოს მოქალაქეს მოცემული ხმისთვის მადლობა გადაუხადო. საქართველოსთვის არის კახა კალაძე თუ არის ნიკა მელია? თქვენ თვით რომ საქართველოსთვის მიეცით ხმა. კი ბატონო. საქართველოსთვის რა არის ცით? როდესაც ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს არჩევანს გვართმევენ, როდესაც ორი პარტია გვიმტკიცებს, რომ მეორე უარესია ვიდრე თვითონ და საერთოდ გვაიძულებენ, რომ არჩევანი გავაკეთოთ ცუც და ცუც შორის, მე რა თქმა უნდა ხმას ვაძლევ საქართველოსთვის. საქართველოსთვის ნიშნავს იმას, რომ როდესაც ჩვენ გვაიძულებენ ორ ცუც შორის ერთი ავირჩიოთ, უფრო უარესი კი არა, ორ ცუც შორის ერთი ავირჩიოთ, რა თქმა უნდა მე არც ერთ ხმას არ მოგცემ.